ამ ბრძოლაში ჩვენ გავიმარჯვებთ, ამობენ ემიგრანტები და ერთმანეთის დასახმარებლად ერთიანდებიან. არჩევნებამდე 18 დღით ადრე საზღვარგარეთ მცხოვრები მოქალაქეები რესურსების გაერთიანებას იწყებენ. მთავარ დაბრკოლებად მათთვის დამატებითი უბნების არარსებობა რჩება, რომლის გახსნაზეც ემიგრანტებს ხელისუფლებამ უკვე უარი უთხრა. 26 ოქტომბერს ათასობით კილომეტრის გავლა მოუწევთ, რათა საკუთარი პოზიციას არჩევნო ყუთებთან გამოხატონ. ნანო ჩაკვეტაძე მეც გვეტყვის, როგორ აპირებენ მოქალაქეები სხვადასხვა ქვეყანასა და ქალაქში გადაადგილებას. სოფო, იმ ფონზე, როდესაც სპეციალისტების შეფასებით ფაქტობრივად აღარ არსებობს იმის შანსი, რომ ცესკომ დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნის შესახებ თავისი უკვე არაერთხელ პოლიტიკურად შეფასებული გადაწყვეტილება შეცვალოს, უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები ისევ ერთმანეთის დასახმარებლად ერთიანდებიან. ფეისბუქზე რამდენიმე დღის წინ შეიქმნა და უკვე აქტიურად მუშაობს ორი ჯგუფი: გაიყოლი არჩევნებზე და გზადა დასარჩენი არჩევნები 2024. აქ მოქალაქეები ცვლიან ინფორმაციებს იმის შესახებ, თუ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ვინ რომელი შტატიდან სად მიემგზავრება ხმის მისაცემად, ევროპის ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში ვინ როგორ აპირებს წავიდეს არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად და სხვა. ფეისბუქ ჯგუფებში ემიგრანტები ორგანიზებას უწევენ ტრანსპორტირებისთვის საჭირო თანხების შეგროვების საკითხებს. უფრო ხშირად კი სრულიად უცნობი ადამიანები ერთმანეთს უსასყიდოდ თავაზობენ საარჩევნო უბნებამდე გადაადგილებას. ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ემიგრანტების დიდ ნაწილს არ ქონოდა შესაძლებლობა მიეცა ხმა მომავალ არჩევნებზე. არ გავიხსნა ელემენტარულად საარჩევნო უბნები ისეთ ქალაქებში, როგორიცაა ტორონტო, სადაც ცხოვრობს ალბათ ქართული ემიგრაციის 80-85%. Ну, აქედან გამომდინარე, მე და ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ ჩვენს თავზე აგვეღო პასუხისგებლობა და შეგვექმნა საორგანიზაციო ჯგუფი, რომელიც ორგანიზებას გაუწევს საქართველოს მოქალაქეების ტრანსპორტირებას ოტავაში, საქართველოს საელჩოში, სადაც მდებარეობს ერთადერთი უბანი კანადაში, სადაც შეიძლება ხმის მისცემა. ვფიქრობ, რომ ეს არის ის დრო, როდესაც სათითაოდ ყველა ქართველმა უნდა გაუწოდოს დახმარების ხელი თავიანთანავე მამულეებს და დაუწოდ ჩვენი ევროპული მომავალი. ხელისუფლებამ უარი გითხრა ჩვენს კანონიერ მოთხოვნაზე, რომ გაეხსნათ დამატებითი საარჩევნო უბნები. ჩვენ არ გავჩერდებით და ვაგრძელებთ ბრძოლას ბოლომდე. სტრასბურგში შევიტანთ საჩივარს და ასევე ამ თემდიკიცებულებებს, რაც ჩვენ გაგვაჩნია, დაუგზავნით საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს. ველოდებით იმას, თუ როდის განიხილება ჩვენი საკითხი სტრასბურგში. არამედ ჩვენ ვიწყებთ უკვე ძალიან ინტენსიურად, აქტიურად იმ ადამიანების დახმარებას, ვინც ძალიან შორს ცხოვრობენ საარჩევნო უბნებთან და ასობით და ზოგჯერ ათასობით კილომეტრის გავლა უწევთ იმისთვის, რომ შემდეგ საარჩევნო უბნამდე მივიდნენ. თითქმის 6 თვის განმავლობაში აქციებითა და სარჩელებით სასამართლოებში ემიგრანტების საარჩევნო უბნების გახსნას ითხოვდნენ სტრასბურგში, საფრანგეთში. იქ სხვადასხვა არის კიდეც საქართველოს მუდმივი წარმომადგენლობა ევროსაბჭოში, თუმცა ცესკო ისევ უარზია, რომ იქ საარჩევნო უბნები გახსნას. ამოცემულობით საფრანგეთში მცხოვრებს საქართველოს მოქალაქეებს მხოლოდ ორი საარჩევნო უბანი ექნებათ, ორივე პარიზში, საკონსულო შენობაში. ქართველები კი, რომლებიც მაგალითად მარსელში, ლიონში, ბორდოში, ნიცასა და სხვა შედარებით პატარა ქალაქებში ცხოვრობენ, ხმის მიცემის შესაძლებლობა ის მიღმარჩებიან, რადგან ხვებიან, რომ ფიზიკურად ვერ მოახერხებენ ამდენი კილომეტრის გავლას, უმთავრესად ფინანსური პრობლემების გამო. თამარ დემურია ემიგრანტმა, რომელიც უკვე წლებია პარიზში ცხოვრობს და ორგანიზატორია ემიგრანტების აქციებისა და შეკრებების, შექმნა ფონდი ემიგრანტების ყულაბა ტრანსპორტის საკითხებისა და სხვა მსგავსი საკითხების მოსაგვარებლად. ყულაბაში თანხის გადარიცხვა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. ეს არის ყულაბა, რომელსაც ონლაინ გუშინ გავხსენით და შემოწირულობებს ვთხოვთ ჩვენს თანამოქალაქეებს, თანამემამულეებს იმისთვის, რომ ტრანსპორტირებაში დავეხმაროთ რეგიონებში მყოფ ქართველებს. თავრობისგან ბევრი წინაღობა შეგხვდა, მაგრამ ჩვენ ამის არ გვეშინია, ჩვენ ვართ ერთად, ჩვენ ვართ მოტივირებულები, ენთუზიაზმით სავსეები და გუჯერა ჩვენი სიმართლის, გუჯერა იმის, რომ ყველა ადამიანს უნდა მიეცეს საშუალება ხმა მისცეს არჩევნებზე და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ. მართალია, ხა ისეთი შორი ადგილებიდან შეიძლება ვერ შევძლოთ, როგორც 1000 კილომეტრია, 800 კილომეტრია, 700 კილომეტრია, მაგრამ ახლო-მახლო პარიზის ირგვლივ იმდენი რეგიონია და იმდენი ქალაქია, რომ დარწმუნებული ვარ, ჩვენ ამას შევძლებთ.
ცესკოს ჩვენი რესპონდენტების შეფასებით უსამართლო გადაწყვეტილებასთან შეგუებას როგორ ჩანს ემიგრანტები არაპირებენ. სტრასბურგში ამ წუთებში ემიგრანტების საპროტესტო აქცია იწყება, მოთხოვნა უცვლელია. გაიხსნას დამატებითი საარჩევნო უბნები დიპლომატიური მისიების გარეთ, ასევე დადგეს ცენტრალური საარჩევნო კომისიისა და საგარეო საქმეთა სამინისტროს პასუხისმგებლობები.